ერთი არაღეჭია, მეორეს დანა. იქეთ ხარეს მიჩქარა ფული, ფული, ფული გვიძახდნენ. და წამიხეხეს თავი. კი. რა ვიცი ხო, დახურცალოც ალბათ 250 ლარამდე, 200. უბრალოდ არ ვიცით ხო ეგრე. იმდენად დავიბენით და ვაგინებდნენ, გოჩქარა ფული არ მოკლათ ფულის გულისთვის. ო, შემოვიდა ორი შეიარაღებული პიროვნება. აღწერილობით დაახლოებით ახსოვთ, მაგრამ ისინი ნიღბებში არ ყოფილან, მაგრამ როლინგის ტიპის ჯემპრები ეცვა თაფარებული და ქუდები ჩამოფხატებული. ერთზე კი რა იარაღი და მეორეს დანა. შეყარეს თანამშრომლები უფრო შედარებით მოფარებულ კუთხეში, საიდანაც არ ჩანდა, ფასადიდან არ ჩანდა თანამშრომლები და მოსთხოვეს ფული. ერთს დაარტყეს კიდევაც, რომ ცოტა წინააღმდეგობა გაუწია კუთხეში არ მიყვებოდა. Да, это их сикрация.